საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის წინასწარი შეფასებით 2024 წლის აპრილში წინაწლის შესაბამის პერიოდთან შედარებით რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდამ 11.8% შეადგინა. ამ საკითხზე საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის აღმასრულებელმა დირექტორმა გოგიტა თოდრაძემ საქსტატში დღეს გამართულ ბრიფინგზე ისაუბრა. მისი განცხადებით 2024 წლის პირველი 4 თვის ეკონომიკური ზრდის საშუალო მაჩვენებელი 9% განისაზღვრა. როგორც გოგიტა თოდრაძემ აღნიშნა, ეკონომიკურ ზრდაში მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს ისეთმა დარგებმა, როგორებიცაა დამამუშავებელი მრეწველობა, მშენებლობა, ინფორმაცია, კომუნიკაცია, ტრანსპორტი, დასაწყობება და ვაჭრობა, ასევე პროფესიულმა, სამეცნიერო და ტექნიკურმა საქმიანობებმა. გოგიტა თოდრაძის განმარტებით 2024 წლის აპრილში კლების ტენდენცია დაფიქსირდა ენერგეტიკის სექტორში. აპრილში საქართველოს ეკონომიკა გაიზარდა 11.8%, შესაბამისად 4 თვის რეალური ზრდის საშუალო მაჩვენებელი გახლავთ 9%. წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ზრდის მიმართულებით მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა შემდეგმა დარგებმა. ეს გახლავთ დამამუშავებელი მრეწველობა, ეს გახლავთ მშენებლობა, ინფორმაცია და კომუნიკაცია, ტრანსპორტი და დასაწყობება, ასევე ვაჭრობის სექტორი. კლების ტენდენცია შეინიშნებოდა ენერგეტიკის დარგში. როგორც მოგეხსენებათ, მიმდინარე წლის აპრილის მონაცემების მიხედვით საქართველოს ექსპორტი შემცირებულია დაახლოებით 12.7%, ხოლო იმპორტის მაჩვენებელი გაზრდილია 11%. აპრილში ქვეყანაში დარეგისტრირდა დაახლოებით 6700-მდე ახალი საწარმო, რაც დაახლოებით 17% აღემატება წინა წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელს. ზდა ძირითადად განპირობებულია ადგილობრივი ინდ მეწარმე სუბიექტების რეგისტრაციის ზრდით, მათი რაოდენობა წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით დაახლოებით 31% არის გაზრდილი. 19% გაიზარდა ეკონომიკური ზრდის წინასწარი შეფასებისას გამოყენებულ დღეგეს გადახდელ საწარმოთა ბრუნვის მოცულობა და 12.8 მილიარდ დოლარს გადააჭარბა. რაც შეეხება მიზეზებს დარგობრივ ჭრილში, დამამუშავებელი მრეწველობის სექტორში ზრდა ძირითადად დაკავშირებული იყო მეტალურგიულ მრეწველობასთან, ასევე სასმელების წარმოების მოცულობის გაფართოებასთან. მოგეხსენებათ, საგარეო ვაჭრობის მონაცემების მიხედვით დაახლოებით 2-ჯერ გაიზარდა ღვინის ექსპორტი, 19% არის გაზრდილი მინერალური წყლის ექსპორტი. რაც შეეხება მეტალურგიას, წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით დაახლოებით 4.4-ჯერ გაიზარდა ფეროსილიკომანგანუმის ექსპორტის მაჩვენებელი, ძირითადად ეგვიპტის, უკრაინის და იტალიის მიმართულებით. მშენებლობის სექტორში და დაკავშირებული იყო საცხოვრებელი და არასაცხოვრებელი შენობა ნაგებობების მშენებლობასთან.